მას ასე ემიგრაციას კიდევ ერთი ქართველი ქალბატონი შემოუერთდა. ჩვენ მათ ისტორიას შემოგთავაზებთ. დასასრულს კი აუცილებლად თითოეულ მათგანს დავაჯილდოთ. ამიტომ არასდროს არ გამოკლოთ. გადაცემათა ციკლი ქართულ ქალებზე, ძლიერ ქართულ ქალებზე საქართველოდან. მეგთავაზებთ და თქვენ რა თქმა უნდა ჯერა რომ მათ აუცილებლად მოუსმენთ. დაატყდა სროლა შიგნით სახლში, დაიმტვრა ფანჯრები. როცა ფანჯარა დაიმტვრა და მამა ჩემს არ ვიცი ცენტრი რას უშვებოდნენ, დედა ჩემმა იხელთა და გამარდა ფანჯრიდან. მე გთავაზობთ და თქვენ ირჩევთ. ეს ერთი მიმართულებაა. თქვენ უსმენთ და ჩვენ ახლა მოგუსმენთ. ძალიან მაგარ გქონდეს რომელმაც თავისი სიძლიერით დაძლია თავისი ცხოვრება. ყველაზე რთული ეტაპები და ეს ეტაპები მხოლოდ და მხოლოდ ემიგრაციის წლებს აითვლის და აითვლის. ახლა ჩვენ აი მაგმართ საუყვებით, სადაც ის ცხოვრობს. არა მარტო ამერიკის შეერთებულ შტატებში, არამედ მისი მთელი შეგნებული ცხოვრება და ახალგაზრდობა ემიგრაციაში გაატარა. მან შეძლო ოჯახის გადარჩენა, მაგრამ ყველაზე მეტი დიდი ტკივილი გულში აქვს და ეს გული ეკუთვნის მის შვილს. ახლა მე გაგაცნობთ ამ არჩეულებრივ გოგოს, რომლის ხელებსაც სასწაულების მოხდენა შეუძლია. მოუყვებით. ალექსანდრეს ასული ხორავა. სიზით მიცნობს ყველა ჩემს სამეგობრო სანათესაო. დღეს ვარ 46 წლის. მე მგონი ვარ ძალიან ძლიერი ქალი. ჩემთვის მატარებელს არ გადაუვლია, თორემ არ ვიცი რა არ გადამხდენია ცხოვრებაში, როგორი სირთულეები არ გამოვიარე. მაგრამ რაც უფრო მეტი სირთულე მქონდა, მე უფრო ძლიერი ვხდებოდი ცხოვრებაში. და იცით რატომ? მე იქ პატარა შვილი მელოდებოდა. მას დედა სჭირდებოდა სასწრაფოდ. მე ჩემი შვილი დავტოვე 4 წლის. დღეს არის 19 წლის. მაგრამ ამ შუალედში სულ 4 ჯერ ვნახე. ამისთვისაც მადლობა ღმერთს. მე ვამაყობ, რომ მას შევუქმნი ცხოვრება, ვაძლევ განათლებას და კარგი ადამიანია. ცუდი ამინდი არ არსებობს. ეს საჭიროც არის, რომ ვიგრძნოთ, ხან წვიმა, ყოველთვის მზე არ იქნება. დღეს ღამე მოსდევს, ღამის ყოველთვის მდღე მოსდევს, ზამთარს ზაფხული მოსდევს, დაღმართს აღმართი მოსდევს. ამიტომ წინ ვიაროთ, მაღლა ვიაროთ. ჩემი ემიგრაცია დაიწყო საქართველოში შექმნილი რთული სიტუაციიდან გამომდინარე. მე რა რომ მე ძალიან დათრგუნული წავედი. ამ ყველაფერს იმიტომ კი არ უყვები, რომ უნდა ვიბორძიკოთ ცხოვრებაში. არა, პირიქით. უნდა ავმაღლდეთ და წინ წავიდეთ ისევ ჩვენთვის. ადრეც მიფიქრია ყოველთვის, რომ რა ბედნიერებაა, რომ ჩვენ ადამიანები ვართ ყოველდღიური სასწაულის მომსწრეები. ჩვენ ჯანმრთელები ვართ. ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ. ჩვენ აზროვნება გვაქვს. ერთ პატარა ლამაზ სოფელში, ჩხოროწყოს რაიონის სოფელ ლესიჭინაში დავიბადე. ძალიან ტკბილ ოჯახში. ღარიბული, მაგრამ სიყვარულით სავსე ოჯახში. მე ვამაყობ ჩემ მშობლებით. მომცეს განათლება, მომცეს ადამიანობა. ყავს სამი დედმამიშვილი და ბიდიდარი ვარ. ისინი ჩემი დიდი იმედები არიან. იყო ომის პერიოდი, 90-იანი წლები. სოხუმის ომი ძალიან ცუდად იმოქმედა ჩვენს ყოფაზე. ჩვენს რაიონში მახსოვს
ჩვენ სოფელში შემოიჭრნენ მხედრიონელები და მაშინ პატარა გოგოები ვიყავით მე და ჩემი დედმამიშვილები, ჩემი დები. Და მამაჩემი გუმალავდა, უკან შეიძლება გაგიკვირდეთ, შეიძლება ბევრს ახსოვს და გამოცდილებაც აქვს. ყანებში ვიმალებოდით. შემოდიდნენ რუსები და ძალიან როგორც იცით, ძალიან ცუდ რაღაცებს აკეთებდნენ. ამ ყველაფერმა ფსიქიკურად იმოქმედა ჩვენზე. მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენი მშობლები მაინც სულ რაღაც ისეთ იმედებს გვაძლევდნენ, რომ არა, თქვენ უნდა ისწავლოთ, თქვენ უნდა გაიზარდოთ, თქვენ სამშობლოს უნდა გამოადგეთ, თქვენ უნდა იბრძოლოთ. და ესე გადიოდა წლები. იყო მომენტი, როდესაც სეპარატისტები შემოიჭრებოდნენ ხოლმე ჩაულებრივად რაიონში, სოფელში. და როგორც ადრე აღნიშნე, ჩვენს რაიონში, ჩვენ სოფელში ძალიან ბევრჯერ რუსები რომ შემოდიოდნენ, ჩვენ გმალავდნენ. მახსოვს ერთი პერიოდი, როდესაც თივის ვილიდან გამოგვათრიეს გოგოები, პატარა გოგოები. მე მაშინ ვიყავი 16 წლის და ჩემზე უფროსი ჩემი დები ამარჩიეს და დედა ჩემი წინ გადაეღობა და ეუბნება, ოღონდ არა, მე ვარ აქ, ოღონდ მე დამიშავეთ და ჩემ შვილებს არაფერი. არ ვიცი რა არა ჩემი მშობლები, აქეთი ავადყოფი მამაჩემი, ჩემი დები. არ ვიცი როგორ მეზობლების დახმარებით, ალბათ ეს ყველაფერი გადამარჩინეს. დედა ჩემს მიათრევდნენ. დედამ თხოვა, მე ოღონდ ჩემ შვილებს არ არაფერი. აი ძალიან გავს ჩემს ეს ოსაქაურობა, ეს სიბწყალე ჩემ სოფელს. ენატრება ძალიან. დააბეს დედა ჩემი, დააბეს მამა ჩემი. ჩვენ გავიქეცით. გავიქეცი მეზობელთან და ვთხოვე ქვიშველეთ არიან შეიარაღებულები, მოკლავენ დედას და მამას. იმათმა მითხრეს, არაფერი შეგვიძლია, რა გავაკეთოთ შორი და რამეს ვიზამთ. ავიღენა ჯახი და ავირბინე მეორე სახლის კიბეებზე. ვიღაცამ დავინახა შუშა ბანდიდან. შარლებით რადგან ვიყავი და ნაჯახი მეკავა ხელში, ეგონა იარაღიანი კაცი თუ ვიყავი. და შეეშინდათ. და ატყდა სროლა შიგნით სახლში, დაიმტვრა ფანჯრები. როცა ფანჯარა დაიმტვრა და მამა ჩემს არ ვიცი ცემდრი რას უშვებოდნენ, დედა ჩემმა იხელთა და გავარდა ფანჯრიდან. ატეხა წივილ-კივილი, ზემოდან მე ყვირი ვარ და ეგონა თუ უკვე აყალანყაში მოეყარნენ და აქეთ მეზობლებით, აქეთ ორლულიანი თოფებით ხალხი მოკლეთ, რა გითხრათ, საშინელება. ეს დღემდე არის ჩემში. საშინელება იყო. ამ 90-იან წლებში ჩვენ ჩამოვყალიბდით მებრძოლ ძლიერ ადამიანებად. დაამთავრე უმაღლესი სასწავლებელი და დაიწყე მუშაობა. დროებით სოფელში ვმუშაობდი ისტორიის მასწავლებლად. შემდეგ სწავლა გავაგრძელე პედაგოგიკის ინსტიტუტში და მუშაობდი სამეცნიერო თემაზე, ისტორიის განხრით, ასპირანტურაზე. წერდი თემას მასწავლეთა ზნეობრივ აღზრდაზე. შემდეგ გავაგრძელე პარალელურად სწავლა სასულიერო სემინარიაში. შემდეგ ჩემ ცხოვრებაში გამოჩნდა ადამიანი, რომელზეც მე დავქორწინდი და ამის მერე აერია მთელი ჩემი ცხოვრება. მოკლედ დაიწყო ჩემი ემიგრაცია საბერძნეთში. აი სწორედ იმდენი ნაბიჯი იყო, რამდენი ფილაც არის აქ. მე არაფერი. როგორც ყველგან, ასევე საბერძნეთშიც არის ერთი საიტი გაცნობის. გავიცანი ერთი ადამიანი, რომელიც მე სიმპატიურა და თვითონაც ჰქონდა ძალიან სიმპატიები, მიმოწერიდან გამომდინარე ვგრძნობდი, რომ თვითონაც
ჰქონდა დიდი სიმპათიები ჩემს მიმართ და დავთქვით შეხვედრა ადგილი ომონიაზე ერთ-ერთ კაფენიონში. შევხვდით ერთ ლამაზ დღეს ერთმანეთს, დავსხედით ყავაზე, გავიცანით ერთმანეთი და იქიდან დაიწყო ჩვენი ისტორია. Love story. თანაცხოვრებისას მივხვდი თუ რისთვის ამირჩია მე ამ ადამიანმა. ამ ადამიანმა იცოდა, რომ მე ვიყავი ძალიან შრომელი, ოჯახის ერთგული და ვიყავი ჩემი საქმის ერთგული ადამიანი. ის იმ ადამიანმა მე გამომიყენა თავისი ცხოვრებისთვის. მას არასოდეს არ უმუშავია. მე 24 საათი უმუშაობდი. ის მე ყოველთვის ფულს მძალავდა. მე მიშვებდა კუნძულზე სამუშაოდ, რომ მე ის არ შემეწუხებინა. მე არ ვიცი ამ დროს ის რას აკეთებდა მარტო. ამ დროს მე მას მიწევდა მისთვის, რომ ფული გამეგზავნა, რომ მისთვის საკოვების, ბინის ქირის, ტანის ამოსის ფული გამეგზავნა. ის ყოველ ჩემს კაპიკს ითვლიდა, არ მაძლევდა უფლებას, რომ მე გამეგზავნა ჩემს თანაპარტიელებთან საქართველოში ფული და მე მიწევდა, რომ ეს ჩუმად გამეკეთებინა. მოკლედ მიწევდა ძალიან ბრძოლა ამ ყველაფერთან. გარდა ამისა, ის მოდიოდა სამსახურში, ეს სეზონურად ხდებოდა, ჩემი კუნძულზე მუშაობდა საფხულში, ტურისტულ კუნძულებზე მუშაობდი, სასტუმროებში და შემდეგ სამთარში მუშაობდი ერთ-ერთ ქართულ საცხობში. მყავს თვითმხილველები, ჩემი მეგობრები, რომლებმაც თავიანთი ყურით გაიგონეს და არიან მომსწრეები, თუ როგორ თელიფაც კი მეხებოდა გზაზე, როდესაც მე მაგას არ ვაძლევდი ფულს, როდესაც ის მე მეუბნებოდა, რომ მე არაოფიციალურად უნდა მემუშავა, რომ მე არ უნდა გადამეხადა სახელმწიფოსთვის არაფერი, რომ არ გამოჩენილიყო ეს ადამიანი როგორც სოციალურად დაუცველი. რადგანაც საშიშროება ემუქრებოდა ჩემს სიცოცხლეს იმ ადამიანისგან, ვიცი რომ ეს ადამიანი ფსიქიკურად შეშლილი იყო, ძალიან ბევრს სვამდა, მე მეუბნებოდა, რომ არ ახსოვდა არაფერი და აქ და გამომდინარე საშიშროება ემუქრებოდა ჩემს იქ ცხოვრებას. ის თუ არ მომკლავდა, მე შევეწირებოდი, ყველაფერს შევეწირებოდი. მე როგორც მირჩევდნენ ჩემი მშობლები, ჩემი თანაგუნდელები, ჩემი პარტიელები, დავრუნებულიყავი ჩემს ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ. მართლაც 2021 წლის დეკემბერში გადავწყვიტე დამეტოვებინა საბოლოოდ საბერძნეთი. რასაც ქვია გავიპარე და წავედი ჩემს ქვეყანაში. იქ კიდე უარესი დამხვდა, უფრო უარესი. შექმნით მაისურები. ერთ-ერთი დღემდე მეც მაცვია. ეს ყოველთვის არ მექნება. ამითი ჩამოვედი და ძალიან მინდა, რომ ამითივე წავიდე. ყოველთვის გულში იქნება ჩემი სამშობლო, ჩემი ქვეყანა. რადგან არა ვარ ხშირად ჩემს ქვეყანაში, არ მიცხოვრია ბოლოდ 15 წელი ჩემს ქვეყანაში. ძალიან დიდი პატრიოტი ვარ. როდესაც დავბრუნდი საქართველოში, უარესი დამხვდა, იქაურობა, არეულ და ჩაჩანაკებული ხალხი დაنگრეული ნერვებით. მე როგორც ისტორიკოსი, მე პირადად არ მინდა იქ დარჩენა. შველება. რა გველოდება ხვალ? არ ვიცი, ნამდვილად არ ვიცი. მე მეშინია ჩემს ქვეყანაში ცხოვრების. ამიტომ მე გადავდგინა ბიჭი და წამოვედი ამ დალოცულ ქვეყანაში.
ისევ ბრძოლით, ისევ ქარბუქში წვიმაში დინარის გადალახვით, მშვიდობით ჩამოვედ და დღემდე აქ ვარ. მე მჯერავს, ჩვენი ქვეყანა გაიმარჯვებს. ივერია გაბრწყინდება. დღეს ხო წვიმს, მაგრამ ნახეთ, მალე რამოდენიმე წუთში, ან რამოდენიმე საათში გამოიდანებს, დათბება, ზე გამოვა. როგორც ჩვენ სულებში ისე, თავარია, ჩვენში იყოს მოდა მზე, ეს არაფერი არ არის. თავარია გვწამდეს, იმედი გქონდეს უფლის და მადლიერები ვიყოთ ყოველი დღის, ყოველი გართელებული დღის. აი ამ საუბარში უკვე თითქმის შეწყდა წვიმაც. მადლობა უფალს, რომ ამას ვგრძნობ ყოველი წვიმის წვეც. ძალიან ლამაზია.